წავკისის ტყეში გავერთობით რა. მზად ხარ ოფისთვის? ვითომ ოფროუდზე მოდიან. ბიჭო, რას აკეთებ? სად დაუპარკინგებია ნახე. გაწმიდე შუშა? მაშაც მოვიდა შარვალ კოსტუმით. შტურმანი აშკარად მომზადებულია, გამარჯობა. ზემოთ მინდა გამიკვალო. სალამი, სად ზემოთ? აი უძოს სიმბაძე ნიშზე. წამო. ერთი გოგო ვიქნები. ყველა აქ ვარ კაბინეტში. ერთ შტურმანს გათხოვებთ. აქ ვერ არის. შუშა, შუშა, შუშა. ეგეთები არ მინდა. ვაგრძელებთ, საით მიდივართ? ძალიან დაკიდებული აღმართებია, ხო? ორი კერასინკა ჩაეხუტა ერთმანეთს. საბურავით მიდება არა უშავს, აი ის არ გაარტყა. ეგა. მონასტერისკენ ხო არ მიდიხარ, ძმა გამიყვანე. თავში არ დაესეს ეს ხი თორე. კარგად, როგორ ხარ? კარგად, ძმაო, ჩვენ როგორ ხარ? აჰა, გადაწვა. აი ისე შუშა არ გაგიკეთო. ნეტა ხეში შეერჭო უბრალოდ თუ თოვლში შეერჭო. გამოესალე. მარცხნივ უხვევს გზა. მას ეძახი მარცხნივ უხევს, რამდენი ხანია მარცხნივ შედის. აუ, მოუხვია აუ გზა. არა იცი ხო უნდა? ხეს წაქცევის კანდიდატია. მაქანას ყიდი ძმა. სამსახურის სახლი ძმა. შო? სულ ეს იყო. ვაუ, ჩვენ მეთქი რაღაცას ახლა ის ერთიდან ნოლებზეა უკან. ახლიდან ხო არ შემოხვალ? ა და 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 და. რაღაცა ტოტე შეგვერჭო და. TikTok-ის ამბები როგორ არის? ინსტაგრამის. ინსტაგრამის. როგორ არის იცი? 6 7. ხო წყალი არ გვიკიდია, წყლის სუნია. ოფს თუ მომცემთ კი. მოგცემთ. აქედან დაგიცავს. კვეთავს? მეც მომძვრა თურმე რაღაცა. გადაიფიქრე? გადავიფიქრე არა. აქ იჯდა თბილისი. ნაომარს გავს. მართლა ნაომარს გავს. აქ თბილისი. აქეთ წავკისი. სასიამოვნო იყო. მოვედით მამუკას სახელობის კიოსკთან. ვისაც არ ახსოვს რა, ეს მამუკას სახელობის კიოსკი რატოა რა? 2 კილომეტრი მივუღრავით მანქანებით. 2 კილომეტრი არ გამოვიდა. არც გაგვივლი. კილომეტრი.